Valdis მოსახლეობა მარტვილის კანიონის 20 წლით გასხვისებას აპროტესტებს. Ადგილობრივები ამბობენ, რომ შემოსავლის ერთადერთი წყაროს გარეშე რჩებიან. მათი თქმით, კანიონის გასხვისება დაცული ტერიტორიების სააგენტოს მიერ მათთან შეუთანხმებლად მოხდა და ისინი სამუშაოს შეჩერებას ითხოვენ. კომპანია კანიონ 350-ში კი ამბობენ, რომ მატენდერი კანონის სრული დაცვით მოიგეს და აკმაყოფილებენ ყველა მოთხოვნას, რომელიც თანამედროვე ტურისტული სივრცისთვის არის საჭირო. Ადგილობრივები ბალდის კანიონის დასაბრუნებლად სასამართლო დავას იწყებენ. Სათქმელი ძალიან ბევრი გვაქვს, მაგრამ დღეს ვითხოვთ კონკრეტულად ერთს, რომ შეჩერდეს მშენებლობა კანიონზე სასამართლოს დაწყებამდე. იმიტომ რომ თითოეული დღე ძალიან მნიშვნელოვანი არის და ძალიან კრიტიკული არის. ყოველ დღე ზიანი ადგება კანიონს, ხან კლდეებს თლიან, ხან ხეებს ჭრიან. ამიტომ ვითხოვთ, რომ შეჩერდეს აუცილებლად და გავაგრძელოს სასამართლოში. ყველანაირად ისეთი მდგომარეობა იყო, რომ შვიდი წკნარი ლამაზი სოფელი ჰქონდა. ხალხს არავინ არაფერი არ კითხა. ამიტომ რო აღვშფოთ, ეს მგონი არ არის კანონო. ხო და მეტი ახლა იქ რაც კეთდება, ეს ნამეტანი ცუდი ამბავია. არ შეიძლება მას, იმიტომ რომ ძალიან ისეთი კონსტრუქციები კეთდება. შეიძლება ეს ადგილი ჩამოინგრას. ისე გაფიჭდეს და ისე გავერანდეს ეკავრება, რომ ეს სოფელმას ვერაფერში ვერ გამოიყენოს. ამიტომ ვაპროტესტებთ ამას. ორგვარი ჩართულობის გარეშე მოსახლეობის მოხდა გასხვისება 40 წლის ვადით ბალდის კანიონისა. არ არსებობს არანაირი შეფასება, არანაირი წინასწარი კვლევა, თუ რა არის იქ ძვირფასი ამ დაცულ ტერიტორიაზე. ტორიაზე შესაბამისად დარღვეული არის ყველა ის მოთხოვნა კანონმდებლობის, რაც გულისხმობს ასეთ შემთხვევებში მოსახლეობის ჩართულობას, ასეთ შემთხვევაში წინასწარ კვლევებს. ყველა საკითხზე არსებობს კითხვის ნიშანი, რამდენად სწორი საქმიანობა ხორციელდება იქ, რამდენად მომგებიანი იქნება ეს საერთოდ სოფლისთვის. სამწუხაროდ, გარკვეული ჯგუფის მიერ სოფლის შეცვლდება არასწორი ინფორმაცია, თითქოს ეს მშენებლობა მიმდინარეობს უკანონოდ. ყველაფერი არის კანონის ჩარჩოებში, მოხდა ღია აუქციონი დაიჯარება და მიმდინარეობს ეკოტურისტული ინფრასტრუქტურის მშენებლობა. უკანონობასთან თუ აქვთ ეჭვი, შეუძლიათ მიმართონ სასამართლოს და სასამართლოს ძალით შეუძლიათ შეაჩერონ ასევე მშენებლობა.